ძალიან დიდი მადლობა გალობელ გოგონათა გუნდი იალონია ჩვენი გადაცემის სტუმარი ნინო ნანეშვილს თხოვთ მიკროფონთან თუ შეიძლება და გოგონების დაბრძანდით და ჩვენი გადაცემის ბოლოს იმედი გვაქვს რომ ერთ საგალობელს კიდე შევასრულებთ თუ რა თქმა უნდა დრო დაგვრჩება მოგესალმებით ყველას და ძალიან დიდი მადლობა რომ ასეთ დღეს მონაწილეობთ ჩვენთან გადაცემაში და ძალიან საინტერესოა ნინო ეს საგალობლები რომლებიც სრულდება ამ ღვთისმსახურების დროს ასეთ დღეებში ეს არის ყოველთვის თქვათ ერთი და იგივე საგალობელი თუ თქვათ სხვადასხვა სრულდება და თორე ძალიან საინტერესო რამდენად ძველია ეს საგალობლები. მოგესალმებით. მოგივათათ დამდეგ დღესასწაულს. რაც შეეხება სააღდგომო საგალობლების რეპერტუარს, ეს გახლავთ კონკრეტულად ამ პერიოდისთვის განკუთვნილი ნიმუშები, რომლებიც გამოირჩევა თავისი მელოდიური აღნაგობით, ასე ვთქვათ, ასევე რა თქმა უნდა ტექსტებით, ლოცვითი ტექსტებით. რაც შეეხება ამ ნიმუშს, რომელიც ახლა შევასრულეთ, სამწუხაროდ დღესდღეობით ამოღებულია პრაქტიკიდან შეიძლება ითქვას, მაგრამ ეს გახლავთ 1904 წლის გამოცემის აღდგომის საგალობელი, ასეთი პირველი კრებული გახლავთ, რაც აღდგომის დღესასწაულის სანოტო კრებულს წარმოადგენს პირველს ისტორიულად საქართველოში და მისი ასე ვთქვათ, ნოტებზე გადამტანი გახლავთ ყოველთვის კარგად ცნობილი ფილიმონ ქორიძე, უკვე წმინდანად შენაცხული ფილიმონ გალობელი და გადმომცემები ამ საგალობლის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი გალობლები არიან დასავლეთ საქართველოს წარმომადგენლები. და ამ კრებულში გარდა ამ საგალობლისა, რომელიც ჩვენ შევასრულეთ, არის დაახლოებით 50-მდე ისეთი ნიმუში, რომელიც ჩვენს სახვთისმსახურო პრაქტიკაში არ არის ესე დამკვიდრებული, უფრო ცოტა აღდგენილი, თორე ეს 100 და 150 წლის წინ განუყოფელი ნაწილი გახლდათ სააღდგომო მსახურებისა და რა ვიცი, ჩვენი სურვილი და მიზანი არის პროექტში ჩვენი გუნდის მაგალითით ეს საგალობლები ნელ-ნელა დავაბრუნოთ თავის განკუთვნილ ადგილას. ძალიან საინტერესო ალბათ მზადების პროცესი და რადგანაც სურვილი იმის რომ დაბრუნდეს ეკლესიებში და აძრებში ეს საგალობლები, ალბათ მოძღვართანაც გარკვეულ რეკომენდაციებს იღებთ მათგან. კონსულტაციებს გადიხართ. დიახ, და რეკომენდაციების და კონსულტაციების გარდა ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ტაძრის, ну, ასე ვთქვათ, მთავარ გამგებელს ამ შემთხვევაში საერო დედამიწაზე, ასე ვთქვათ, უნდა კონდეს სურვილი ამ საგალობლების მოსმენის, იმიტომ რომ ეს გახლავთ წინამძღვრის პრეროგატივა, სურს თუ არა, ვთქვათ, გაგრძელდეს მსახურება და მოისმინოს ესეთი არც თუ ისე ადვილი აღსაქმელი საგალობლები.
რომლებიც საკმაოდ დახვეწილ მუსიკალურ გემოვნებასაც მოითხოვს, გარკვეულ განათლებასაც მოითხოვს მუსიკალურს, რომ ეს გახდეს სიამონება და არა რაღაცა დამატებითი ტანჯვა, ვთქვათ, მსახურების დროს. მთავარია, რომ მრევლსაც, გალობლებსაც და მოძღვრებსაც გაუადულდეთ ლოცვა გალობით. ეს იყო დასაბამიდანვე გალობის ფუნქცია, მისი შექმნის, ხო? ვთქვათ, მუსიკალური ლოცვის სახით. და ჩვენ გვაქვს ბედნიერება, რომ ასე ვთქვათ, ნებას გვრთავენ ამ საგალობლების შესრულებისა და მინდა მადლობით მოვიხსენიო ჩვენი მოძღვრები. ანუ რამდენადაც გვესმის გარკვეული თავისუფლება ამ საგალობლების შერჩევაში თითოეულ ტაძარს აქვს, ხო? აი მე მოსმენილი მაქვს მაგალითად წირმა ლოცვის დროს, რომ არის მამაო ჩვენოს მრევლი კითხულობს მოძღვართან ერთად და გალობითაც მაქვს მოსმენილი მამაო ჩვენო, თქვა წმენთის ეკლესიაში მამაო ჩვენოს გალობით ამბობენ, გოგონათა გუნდი არის და აი რა არის ის აუცილებელი ნაწილი, რაც ვთქვათ, წითელ პარასკევს ყველა ტაძარში არის ის გალობა და რამდენად თავისუფალია კიდე თითოეულ ტაძარი იმის შერჩევაში, თუ თავის მრევლს როგორ საგალობას მოასმენებს, ესეც საინტერესოა. დიახ. მოგეხსენებათ, რომ 2013 წლის სინოდის დადგენილებით, განჩინებით, ასე ვთქვათ, არის დაზუსტებული ის ამბავი, რომ ყველა ქართულ ტაძარში, საქართველოს ფარგლებში უნდა აღევლინებოდეს ტრადიციული საგალობლები, გარკვეული რეპერტუარი, რა თქმა უნდა, რაც აუცილებელი არის მსახურებისთვის, მაგრამ ხშირად ხდება ხოლმე, რომ გარკვეული მიზეზებით შეიძლება ეს იყოს გალობელთა გუნდის არყოლა ან სათანადო დონეზე არ მომზადება. მე დავიცი ხშირად ამ საგალობლებს კითხვით ანაცვლებს ხოლმე, ან ვთქვათ, მოძღვრის როლით. მაგრამ აი ვთქვათ, დღევანდელ დღეს არის რამდენიმე მნიშვნელოვანი რიტუალური, შეიძლება ითქვას, მომენტი ღვთისმსახურებაში, როდესაც აუცილებლად უნდა ახდეს საგალობელი, ნუ ეს გახლავთ ნუმტირმე დედაო გარდამოხსნასთან დაკავშირებული და რამდენიმე კიდე, რომელიც წესით და იმედი მაქვს, რომ ყველა ტაძარში ასე თუ ისე სრულდება. ძალიან საინტერესოა, ნინო, არ ვიცი, რამდენად სწორად ვსვამ ამ შეკითხვას. ქართული ხალხური სიმღერა კუთხეების მიხედვით სხვადასხვაგვარად იმღერება და სპეციფიკურია. ძალიან საინტერესოა ის საგალობლების მხრივ და განსაკუთრებით ესეთ სარიტუალო საგალობლები თუ განსხვავდება კუთხეების მიხედვით. დიახ, ჩვენ გვაქვს გალობის მხრივ ორი სკოლა, ორი ძირითადი სკოლა, ეს გახლავთ ქართკახური და იმერულ-გურული. იმერულ-გურულში მოიაზრება როგორც გელათის სამონასტრო სკოლის ტრადიციული საგალობლები, ასევე შემოქმედის კილოს საგალობლები, ეს გახლავთ ორი განსხვავებული, ასე ვთქვათ, შტო, რომელიც განსხვავდება თავისი ხმათაშეწყობის პრინციპებით და ეს ძალიან საინტერესო არის, მუსიკალურადაც მკვეთრია მათი განსხვავება. ასევე აღმოსავლეთის საგალობლები, რომელიც კარბელაშვილების გვარს უკავშირდება, რადგან ჩვენამდე მოაღწია მათი ხელნაწერების სახით, რომელიც არის დაცული ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში და ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს არქივები. და დიახ, რა თქმა უნდა, ქართკახური საგალობლების თავისი ხმათაშეწყობით, ინტონაციით, შესრულების მანერით განსხვავდება, ეს ერთგვარად კავშირი აქვს მას ხალხურ სიმღერებთან, უფრო მდორე, უფრო გაშლილი განწყობის არის და ცხადია, ეს სხვადასხვა სტილს წარმოადგენს. ჩვენთან უმეტესად ხდება ისე, რომ ან გალობელ გოგონათა გუნდი, ან ბიჭების, ხო, მამაკაცების შერეული გუნდი თუ არსებობს და ესეთ სარიტუალო თქვა დღეებში, უბრალოდ დღესაც სასასწაულო დღეებში თუ იგალობება საგალობლები ერთობლივად? დიახ, როგორც ცნობილი არის, უფრო მეტად ისტორიულად გავრცელებული იყო ქალთა ცალკე და მამაკაცთა ცალკე შემადგენლობები, ეს უფრო სამონასტრო კერებთან არის დაკავშირებული და თავისი მიზეზები აქვს. ცხადია, დღესდღეობით არსებობს შერეული გუნდის პრაქტიკაც არაერთი, მაგრამ უფრო სასურველია ხოლმე რაღაც რეკომენდაციის სახით, რომელსაც პროფესიონალები უწევენ ამ გალობელთა გუნდებს, იყოს განცალკევებული შემსრულებელთა შემადგენლობა. მაგრამ არის ხომ ხშირად განსაკუთრებით რეგიონებში, როდესაც ფიზიკურად არ ყავთ, ვთქვათ, ბანში ბიჭი ყავთ ხოლმე, ან ბიჭების გუნდს გოგონა ყავთ პირველ ხმაში, ეს განაპირახა იყოს უფრო პრობლემური ახალმა. ამ მხრივ გამონაკლისები არის, ცხადია, და რაც შეეხება ერთობლივად შესრულებას,
მაგალითად აი არის როგორც კი აღდგომის დღესასწაული შემოვიდა და ბრევლი ასრულებს ხოლმე აღდგომასა შენსა ხო და ეს სრულდება მოგესალმებით ლიტანიობის ტაძრის გარშემო შემოვლით და აქ უკვე არ არის ესე გამიჯნული რა უცებოდ რომელიმე გუნდი ჯგუფი უნდა ასრულებდეს გალობლების. ასევე ღირსარსი ღვთისმშობლისადმი მიძღვნილი საგალობლები უკვე თითქმის ტრადიციად არის დამკვიდრებული ის რომ კონცერტის დასასრულს ერთობლივად სრულდება ხოლმე ან საერთო წირვები როცა იმართება როცა დღესასწაულო იქ უფრო ესე ის ამბავი არ არის ესე გამიჯნული. ასევე ქრისტე აღდგებით ზოგჯერ სრულდება ხოლმე ერთობლივად უბრალოდ განწყობის გამო სახატავად ამაღლებული და ერთობლივი. და რადგანაც კონცერტი ახსენეთ, ძალიან საინტერესოა ხოლმე მომავალში თუ გიხილავთ სადმე და თუ მოვისმენთ აი უკვე იმ საგალობლებს, რომლებზეც თქვათ ახლა მუშაობ, რომელიც ჯერ თქვენი შესრულებით არ მოგვისმენია და ის აღწდილობთ მათ აღდგენას. დიახ. პირველი კონცერტი გახლავთ 5 მაისს დაგეგმილი საქველმოქმედო კონცერტი პატარა კესარიას დასახმარებლად რამდენიმე სერიოზული გუნდი ერთიანდება კონსერვატორიის დიდ საკონცერტო დარბაზში და თუ შეიძლება რომ ვისარგებლო ეთერით, მინდა მოუწოდო ჩვენს მსმენელებს, რომ გარდა იმისა, რომ ძალიან დიდ სიამოვნებას მიიღებენ ამ გუნდების საშემსრულებლო სტატუსით და რეპერტუარით, ასევე ძალიან დიდ სიკეთეს ჩაიდენენ კესარიას და ზოგადად ჩვენი ქვეყნის წინაშე. და შემდეგ უკვე 9 მაისს გვაქვს დაგეგმილი კულტურის სადაზეგთათვის სამინისტროს მხარდაჭერით დაგეგმილი კონცერტი ქუთაისის ოპერისა და ბალეტის თეატრში სოლო კონცერტი გახლავთ და ასევე ვირთავთ ჩვენს კონცერტში ადგილობრივ გუნდებს. ძალიან სასიამოვნო მეწარმატება მინდა გისურვოთ და ნინო, რადგან ჩვენი საეთერო დრო იწურება, მე მინდა რომ ჩვენი გოგონები, რომლებიც კიდევ ერთ საგალობელში ასრულებენ შენთან ერთად წარუდგინოთ მსმენელს, გავაცნოთ მათი ვინაობა და შემდეგ მოგისმენ დიდი სიამოვნებით. კი ბატონო. დღეს ჩემი გოგონები არიან მესამედი სახელდგენილი, მაგრამ შევძლებთ რა თქმა უნდა კიდევ შესრულებას. ეს გახლავთ ნათია აზარაშვილი, ანა აბესაძე, ნინო რეხუიაშვილი, მინდა აღნიშნოთ ესენი ასევე არიან გიორგი მთაწმინდელის სახელობის უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტები და კონკრეტულად ამ მიმართულებით ეწევიან დახელოვნებას. ძალიან დიდი მადლობა. ესეთი მიმართულებები თუ გაქვთ საყვარელი და თუ ამ მარტო ამ საგალობლებით. არა, ჩვენ ხალხური მუსიკა გვაქვს ასევე ჩვენს აქტიურ და ქალაქური ასევე არჩეული რეპერტუარში. ძალიან სასიამოვნო. კარგით, მაშინ რადგანაც ჩვენ ამ შემთხვევაში საგალობლების თემა ავარჩიეთ, კიდევ ერთ საგალობელს მოუსმენთ თქვენ შესრულებით. მადლობა მინდა გითხრათ მობრძანებისთვის, წარმატება გისურვოთ და რაც თავარია ბედნიერი აღდგომა თითოეულ თქვენგანს, წარმატებულა და ბედნიერად გატარება თქვენ საყვარელ ადამიანებთან ერთად. მადლობა თქვენ გადაინაცვლეთ ამდე მიკროფონთან, ამასობაში კი მე და ზაზაც დავემშვიდობებით ჩვენს მენელს, მადლობაც მოახსენებთ ყველა ყურადღებისთვის, მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად და რაც მთავარია გვინდა რომ თქვენს მშვიდობიანი, მშვიდი და კარგი საღდგომო დღეები გისურვოთ. სრავგანო ხვესინა სოდვისა ლიტაცხალობი და შენი
საათი დილის რის ნახევრიდან 10 საათამდე FM 102.5